მოგესალმები ბიძვირ ფასო ტელემაყურებლებო გური სულტანიშვილი ბაჭოდა ბოდიშარია და თქვენი მონამორჩილი ჩალვარამიშვილი გადმოსცემს გადმოცემას სამნი და კო როგორ ძანდებით ძალიან გვიხარია თქვენი დანახვა და ვიწყებთ მაშასე ესე იგი მეგობრებო ორი ამბავია პოზიტივიზე ჩვენ ესე იგი ქაკი აყვავდა შეიძლება ითქვას ხოიც ხანდახან ქაკი აყვავდება და მდელო როგორია საკუთარი თავი და დაიწყეს ჩვენზე ლაპარაკი ქაკებმა და მოდი ჩვენ ეს ყვავილობა დავაჩქნოთ და საკადრისი პასუხი გავცეთ. მოდი შალო ნათლაშვილი გავუშვათ აკუსთან პოზიტივიზე და ჩვენზე ლაპარაკობს და აბა ცადოთ ერთი ეს ქაკი როგორ გავა ეს ზედელაშვილი, რამიშვილი, იმ რამიშვილს უძის ორი გაუკვეველი ორიენტაციის არსება ეს ოდიშარია და როგორ ეს სუდანიშვილი იგინებიან პირდაპირ გამოდიან ამათი ამათი საუბრები სოფლო ჟურნალისტური დისკრედიტაცია ამათი ტექსტი ამათი სიზულვილი ნუ ახლა გინდა არ გინდა უსმენს ვიღაცა ხო და იწამება ხო, ესე იგი ჩვენ ყოფილვართ სოფლიო ჟურნალისტიკის დისკრედიტაცია. ეს არ არის ცუდი. არა, აქ ძალიან მნიშვნელოვანი რამე. მამალო. არა. და ამას არ ვიცი, უნდა ვაგინო. არა, უნდა ვაგინო, არ ვაგინო. მე ძალიან ვიკავებ ხოლმე თავს. არ ვარ ჟურნალისტები, კაცო, როგორც ხონია პრაქტიკა. არა, ჟურნალისტები არ ვარ. არასოდეს არ ყოფილი. არც ხონი არასოდეს პრეტენზია, რომ ჩვენ ჟურნალისტები. ხო, მაგრამ ისე მართლა რა, შეფარჩაკო რა. აი ეს კამერა არ ხოდი ხო აი სადაც გნახავ და გაფარჭაკებ და შენური ადაზეაც და ყველა პერსონს გაგარყევ რა ყველა პერსონს მაგრამ დაცვითრო დადის დაცვითრო დადის ეს ფარჭაკი მაგრამ არა დაცვითრო დადის დადის კი დაცვით დადის სერიოზული დაცვით მე მახსოვს რობერტო მავანიმ რო გააკეთა გადაცემა იქ რო გუგავაბოვაზე იქ და რა ქვია ჰონდა ფიტით რო იპარებოდა და მე იმაში რა ქვია დუესტიში რო გადაჭდა, მარა. კი, აგვესტიში გადაჭდა და იქ ყავს დაცვა. მარა შეფარჩაკო შენ. გასაგებია. დაგაფარჩაკებს სადაც გნახავ. ესე იგი, მე არ მინდოდა, ესე იგი მე ვაფშე თქვენ შორის ვერ ჩავდგები და დაგენძრა შალვა რა. თუ გური ამას ამბობს. შო, ესე იგი დამთავრებული ამბავია რა. როგორ მიიყვანეს პატიოსანი ადამიანი აქამდე? ჩემზე გეთქვა ის, რაც ამორძე თქვი. ახესეცერა ჩემზე გეთქვა მიავიღებია არა ბიჭო რა არის ცირო შალვა ნათელაშვილი როცა გაგინებს არის სამყარო გულსავს სამყარო გიცავს კი არა აი სამართლიანობის აღსრულება ყველაზე ფარჩაკი ადამიანი სოფლიოში გუბაზიზე ფარჩაკია მე მგონი ისე გუბაზზე თუ გუბაზიზე სწორი რომელი გუბაზიზე გუბაზიზე არა გუბაზიზე ისე სხვათაშორის ყველაზე ყიამყრალი პოლიტიკოსია. აი ყიამყრალი ბებრები რო არის ხო ეს ბიჭო ძალიან დიდი ბოდიში თუ ძალიან დიდი ბოდიში თუ რაღაცა ეიჯიზმის თემაში შევდივარ, მაგრამ ყველაზე ყიამყრალი მოხუცი. მოხუცი არა, ბებერი. ბებერი. ო. კაი. კაი, ეს გვეყოფა ხა. ეხა დანარჩენი კვერცხები. ვახო სანაი. დავიდა ვახო სანაი. აი ჩვენ რო ახლა დავსკვდეთ მაგალითად პოზიტივისთან და იმედთან და მედია სტანდარტებზე დავიწყოთ საუბარი და რაღაც გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ სადაც პოზიტივისა და იმედს აქვს უმრავლესობა აი ჩემი აზრით ეს მაყურებელშიც ნიჰილიზმს წარმოშობდა და ესე იგი ვაგრძნობინებდით თავს პოზიტივისა და იმედს რომ ისინიც მედია არიან აი დაახლოებით ჩემი აზრია კიდე ერთხელ მეორე შეიძლება ბევრი არ მეთანხმება მაგრამ დაახლოებით იგივეა ქართულ ოცნებასთან ევროკავშირზე 12 პუნქტზე მოგონებული დისკუსია გამოიწვია 12 პუნქტზე მშელობა ჯერ ესეთი იმედს რა სერჩით აი იმედს რა სერჩით ხო არა ვაფშე რაფერს არ არის იმედს გაანებეთ თავი ჩვენ გველაპარაკეთ რა არა ისე რეალურად არა ისე რეალურად რაც არის რომ პოზიტივი არის ფუნდამენტურად განსხვავებული მედია საშუალება ვიდრე იმედი. შეიძლება არ მილად ამბობ მაგას. FM-ის მომცავსება ბაზარი. არა, ვიდრე იმედი. რა თქმა უნდა, კი. ანუ პოზიტივი რაღაცა watchdog-ის ფუნქცია შეითავსა, სადაც ასე ვთქვათ, კონცეპტუალური ხაზი აიყო, ანუ ანალიტიკური ხაზი, რაც აქ პოზიტივი ის. აი, თოთა გნისტინა პარჩაკებდა ვიღაცას. არა, ანალიტიკური ხაზი, რომელიც აქვს პოზიტივის, არ აქვს არცერთ მედია საშუალებას. არა, ერთი წამი ხო პოზიტივი. ხო და თქვენ აგინეთ და მე ესე ვიტყვი. რა, თინაზე შენ აგინებდი?
მე ნათელაშვილს ვაგინე და თქვენ ამათ აგინეთ კაცო გავინაწილოთ მერე. კი ბატონო. მაშინ თუ კიდე მე კაი ამ დრო დავამთავრებ მერე ვაგინებ. ხო და ესე იგი რას ვამბობ ხა? ეს რა ეთერი იყო? რაღაცა ფორმულა. ფორმულა. იქით ტევე. მაგ კარგი, კარგი ფორმულაზე. არა, ერთი წამი რამეს ვამბობ. ფორმულა. ტევე პირველი და მთავარი. ხო? სხვა ხო არ არის? ა კავკასია ხო ბოდიში. ესე იგი აქედან დაეწყონ გამოვიდნენ ანალიტიკაში. არა, რატო გეცნობა? ანალიტიკაში გახონ ვინა? არა, რა? რატო და რაგინა ხარ? არა, ესენი ამათ შეჭენოა. ამათმა შეკრებონ ანალიტიკური გუნდი. კაი, რა ანალიტიკური გუნდა შეკრებონ? რა არის ხა? ბიჭო, როგორ კაცო 4-5 დაახშფოთდი ხო? არა, 4 მედია საშუალებას არ უნდა კონდეს ანალიტიკა? ოპოზიციურ მედიას. ბიჭო, ციგნი არ აქვს წაკითხული 4. რა ანალიტიკა უნდა შეკრებონ? გარდა ამისა ხალხო ვახოს ანაიას. ვახოს ანაიას და დანარჩენებსაც. 4 არა აქვს, 3-ია, კაი. მაგრამ სხვა რამეს მომობ. თქვენი დედავატირე ყველასი რა, ვინც იქ ხართ და ატრაკებთ რა. მართლა ამაზე იქნება შემდეგი ვიდეო. რეიტინგი არა გაქვთ. არავინ არ გიყურებთ აი ამ მართლა. ზეროს რეიტინგოს. ნულოს, ზეროს რეიტინგოს, ესე. მეორე. იმედს თავი დაანებეთ. იმედი ვაფშე სხვა თემაა და ჩვენ სხვა თემა ვართ რა. ჩვენ ვართ მოდი პირდაპირ თქვა ზედმეტი ტრაბახი გარეშე, აი ესეთი ძაფრად გამორჩეული რა. ანუ ეგეგრია. და კიდე ერთი რა რო სანაიას რისი თქმა უნდა რომ არ ანუ იმდენად მედია სტანდარტებზე რომ დაიწყოთო ლაპარაკი რამე ამ კეზერას შნირების ტელევიზიას რა მედია სტანდარტზე უნდა ველაპარაკო როგორ ბედავენ რა ნაგლობა აი ნაცებს ყოველთვის ნაგლობა გამოარჩევს რომ კეზერას შნირების ტელევიზია კეზერას რომელმაც ქართულ ჯარს ომის დროს წაართვა პარტია პარტიანკები და ავტომატი იყაჩაღა ფული მე იმით იშოვა ფული მე ევროპის პენსიონერებს წაართვა იმას რა ქვია კონცენტრებით ფული კონცენტრებით დაგროვილი პენსია აი არამზადის და არაკაცის მათხოვარის მილიარდერი მათხოვარის მიერ ხო ეგრეა კი ხო შეიძლება იყოს კაცი მილიარდერი მაგრამ იყოს მათხოვარი აი ეგარი რა და აი ამ მათხოვარის აი ამ მათხოვარის მიერ პადაჩკებით ნასულთმულებ ტელევიზიას რამე მედია სტანდარტია აქ არა ისედაც ერთი წამი რა მართლა ჩვენ ძალიან ბევრი უთმინეთ მე მგონი ვახოს ანაიას რა ამ გნიდა ბიჭს ამ მართლა მათხოვარს ეხლა ნუ კაი შავამ თქვა იმაზე რა ქვია კეზერაზე მათხოვარიო და კი ბატონო არ შევეცინა ამ ნაგები იყოს მაგრამ ეს მართლა მათხოვარი და ეს გნიდატო აი რატო ლაპარაკობ ჩვენზე ვერ გავიგე რა ის პოზიტივი ბიჭო ორი სიტყვა არის ის მათემატიკა ამან არის ის, ბიოლოგია ამან არის ის, ალგებრა ამან არის ის და გეომეტრია და ალგებრა რა არის ის? არა კაცო, გაიში. ხო და მე ვინ არის კაცო ეს ეს ტრიპერი მართლა, უჩორებელი. ისე ნოე კომენტარებს ხალხს არის, რომ ემოციურად მიიღეთ რა. არა, არა კაცო, ეს მე არა მე წაუხევი რა ეხა. მე მომეწონა ძალიან თვითკმაყოფილება. რომელიც მის რომელსაც მისი გრიმასა გამოხატავდა და მიუხვთი რატო ქონდა ეს თვითმოყოფილება და პირველად ხოლმე გამიშთა ემპათია ვის დამარსებისად იმიტომ რომ ცოდოა არა ვის დამი სანაიასაა თუ ზუსტად შევამჩნიე მის გარდა მაგი და სანაიასა და ხუთი სული ხუთი ადამიანი ა ხო ხუთი სული რა საკურველია ეს თვითმოყოფილი ამას აღნიშნავდა იმიტომ რომ ანუ მაგდენ მაყურებელი არ ყოლია. აი, გიგარი ხარ. და ეხლა მე ყველაზე დიდ აუდიტორიაზე გადი. კარგია, კარგია. ეხლა 5 კაცს უყვებოდა. ამ სიტყვების მერე, ამ სიტყვების მერე, შენთან სტუმრად მოსული, შენივე ნაცი, სულით ერთნირო ხართ, რომ დაგაკუკავს თავზე. აი რა მდგომარეობა ეხლა ვნახავთ, თუ შეიძლება გავუშვით ხატიას, ნინოს და ვახოს კამათი. აუციეთ. ადამიანებს ამ საშინელი პროპაგანდით, მათ შორის ომის, მათ შორის არეულობის რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, შიში ჩამოუყალიბდა. მაგრამ ჩვენ გარდა ასე გამოდის. არა, ქალბატონინო, მე ეს არ მithkos. რაღაც ასე გამოვიდა. არა, მაგალითად, თქვენ რომ შეიძლება გქონდეთ დაბალი რეიტინგი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაგალითად არა, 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 ეს ის სხვა რაღაცა, ჩემეთერში ერთხელ მიგამაც თქვა, აქეთ მე გეუბნებით სხვა რამეს. ეს საპირისპიროთი იმის. არა,
თანაპარტიობებში ვართ, არა, თავბოტონინო. არა ტრადიციული პარტია, ხელისუფლებაში ნაყოფ პარტია და ენდრებით 2 წლის ტელევიზიაში. არ ვედრებ. რაზე ვსაუბრობ? ეს არ არის რელევანტური პარალელი. არ ვედრებ. ერთი წუთი. კიდიქით. პროფესიონალების გუნდი, რომელსაც შეიძლება ვთქვა, უფრო დაბალი რეიტინგი ქონდეს, როგორც ვიდრე პროპაგანდისტულ ტელევიზიას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ არათანაბარ პირობებში, ყველა ერთად. პროპაგანდისტული ტელევიზია, ტელეკომპანია იმედი. რა შეიძლება ეხლა ოპოზიციას? ტელეკომპანია იმედი ხატია, მაუწყებლობს 20 წელია მე მგონი. მაუწყებლობს დგას მის უკან, რა ვიცი, ეს 20 წელი. Да, формула არის 2 წლის. რანერად არის 2 წლის შენაბო? ჩვენ და ფორმულა ერთი, ჩვენზე ადრე გაიხსნა ფორმულა. ძალიან ძიმეა, ჩვენ არათანაბარ პირობებში ვართ. მე არაშოშია ფორმულა. ჩვენ და შევადავთ მელია. ჩვენზე ადრე გააკეთეს. ფორმული ზუსტად ეგივე იყო. თქვენ თქვით, მომდე ჩვენ ანუ რაღაც საერთო მესეჯია, ესე ჩატის თუ რა ხდება? არა. 3 წელია შემოთლები როგორ არის? 3 წელია გააჩერე მაგ დედაცვატირი რა. როგორ არის? 3 წელი ეთერში ვართ ხახ 2 წლის ანერად არის ჩვენზე ადრე გაიხსნა ეგ მესამე წელი ჩმორები და ტუპოი ხალხი ხარ და იმიტომ არა გაქვს რეიტინგი ხახო მოსაწყენი თან ხახო ის ინგა გრიგოლია რაღაცას ბუყბუყებს კიდე საინტერესოა აა რო ყვირის და მე მაქ უფლება დავსვა შეკითხვა და რაღაც ეგეთი თეატრალური მაიმუნობებია ჩვენი პლუსი რა არის ჩვენი პლუსი ხავარი ეს რაციონალურად რო ალა არა არა ჩვენი მთავარი პლუსი რა არის რომ პირველად ძალიან ყვითელ რამეს ვამბობ, მაგრამ საქართველოში გავაკეთეთ. თქვი, სწორია. არა, არა, ისეთი რაღაცა გავაკეთეთ, რასაც ხშირად მეუბნებიან ხოლმე, რომ მაგალითად 10 საათზე თქვენ გიყურებთ და ვიგებ მე ნიუს, ვიგებ იუმორისტული ჟანრით და ვიგებ ანალიტიკური მიმართულებით ამ ყველაფერსო რა. ანუ all in one. რაც გააკეთა Steve Jobs-მა iPhone-ზე. ანუ ჩვენ ვართ სრულად iPhone-ები ვართ. არა, არა, ჩვენ ვართ სრულად ინოვაციური გადაცემა, იმიტომ რომ მართლა შეგვიძლია გავაერთიანოთ ნიუსი, ანალიტიკა. მე ვიტყოდი გადმოცემა. ხო, ნიუსი, ანუ შეგვიძლია შენ რო ამ გადაცემას უყურო, გაიგო დღის მთავარი ამბები. რა სიროვე რა ეს რა ქვია ეს სიტყვა არ უნდა მეთქვა ამის საფერწონე რა არის შემახსენეთ მაგ საფერწონე რა რა ის რა არის რა ქვია რა ცუდი რაღაცები არ უნდა ეთქვათ იმათ ჩვენ ვაერთიანებთ ასევე იუმორისტულ და სარკასტულ მიმართულებას და ასე შემდეგ ნიუს აქედან გამომდინარე ხო ეს ვახოსანაია ეს დებილი ეს გნიდა ეს გлахაკაცი ნიშკა პლახოჩილაი შენ უგავწევა რომ ეს არის ტიპი რომელიც საკუთარ გინებაზე ეგზნება და ეხა შენ უი უი ეს პატე ჟორის სატისფაქციას გადავიდეთ გადამაშალოს რაფად გადადეთ ეხა ერთი წუთი ეხა ფორმულაზე რაფად გადადეთ ფორმულა არის ჩვენზე რამდენიმე ტელევიზია რამდენიმე თვითხნია ტელევიზია იმიტომ ჩვენ რო გავიხსენეთ უკვე ფორმულა რამდენიმე თვითს გახსნელი იყო მაგრამ ჩვენ მანამდე ინტერნეტში 2 წელიწადზე მეტი არის იმიტომ ჩვენ 2 წელიწადზე მეტი არის 3 წელი ხდება ნოემბერში გავედით ამასთან 3 წელია ეთერშია. ყველა მათ შორის ფორმულას ყველა ჟურნალისტმა ყველა ძალიან კარგად იცის, რომ პოზიტივი ფორმულას აბსოლუტურად ყველა სარეიტინგო მაჩვენებლით კამასუტრაში ყველა პოზიციიდან. კი, და ეს კარგია. ეხა მოდი და ღიმილი არ გვინდა. პროსტა ამ მაიმუნებს შეხო დაგადგა ის. მოიცე რაღაცა გაუშვა. არა. კი ბორგუბიცას აი ხა ნუ გარ გავიღიმებთ იმიტომ რომ მე ეხა ძალიან გავბრაზდებით რა აი თავარი არის სამყანის სიცილი გავუშვით ე ნახე ეს. ტიკეტი დედაქალაქის მერიასთან ხვალდილი 9 საათზე შაკავას ქუჩაზე სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბებიან. ისინი კახა კალაძისგან ვაკის პარკში მომხდარდა პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებას და დამნაშავეების დაჟას იყო. მე ხა გეტყვით, ეს გოგო, ეს გოგო, ეს გოგო, ეს ცნობილი გოგო არის რა, პატარა გოგოა, რომელიც რა თქმა უნდა სამწუხაროდ მიაჩვიეს გნიდობას, მაგრამ აი არმა დაესვაც მაინც თავარი არქივისაც კი ზედმეტი იყო მისი დასმა ეთერის წამყვანს კი ბატონო ნუ ეხა რა ხდება ეხა რა თქმა უნდა ეხა არ ვიცი რამდენად შეიძლება არსებობს ადამიანი რომელიც ამაზე უბრალოდ ეცინება რაღაცა ვიღაცა აცინებს იქ და
Zogat am kats migma ambit ro migas amas atsinebs. Eset shemtkhvebi qopila televizorshe ogon rotsa atskhadebs mamontebze an tutiqushebze tamqvani. Kho khteba egeti shemtkhvebi pidapietetshe. Rotsa aset tragedis dros migas atsinebs es itsinis. Es nishnavs im atmosferoze romelis aris televiziashe. კი და არა და ეს საცახადეგრი არის. მე მას ან სახელი არ ვიცი რუსთავი ორიგიარა და მთავარი ახის წამყვანის რომელიც ქეთაციცკიშვილი. ქეთაციცკიშვილი. ამის ამაზე არ ვამბობ. ვინც მანამდე გააშუქა ეს ტრაგედია და უზე დრამატულად. აა შენ უყურე მანამდე? ხო ან მანამდე მონაკვეთი უნდა. არა, რაღაც მონაკვეთი დრამატულად და მარტოა ხე მანამდე. ოსტხოში ეთიკურად როგორც უნდა გააშუქდეს სახის მიმიკურად ეთიკურად გულისხმობ სახის მიმიკით ეგეთი და დაცული იყო. ანუ ვიღაცამ ჩათვალა რომ ეს ესე უნდა გაკეთდეს. უბრალოდ ანუ უცებ მოვიდა ვიღაცა, ვისაც ეს ნაკლებ საინტერესო და მნიშვნელოვანი გახდა რა და ანუ ეს არ არის რა ხალი, რასაც ჩვენ უყურებთ, როდესაც ქვეყნისთვის მნიშვნელოვნად ტრაგიკულ ცუდ თუ არასასიამოვნო ამბავს მთავარ ჟურნალისტებს რო იცინიან, მე ეგრევე ამაზე გამახსენდა პანდემიის დროს პირველი COVID პაციენტი რო დაფიქსირდა და სიცოცხლე შეგვაგებს. პანდემია მე მგონია რომ იყო პრინციპულად და ფუნდამენტურად სხვა ამბავი, იმიტომ რომ პანდემია მე კაცრად მჯერა რომ იყო ამათი ხსნის ერთ-ერთი მექანიზმი. ყველა ნებისმიერი ნახე როდესაც ესენი ფიქრობენო მათი პერსპექტივა დანახული არის რომ არა მე რას ვამბობ როდესაც ესენი ფიქრობენ რომ ლარის კურსის გაუარესება როდესაც ესენი ფიქრობენ რომ აი ნუ ტურიზმის რაღაცა კონკრეტული ნაკადი ასე შემდეგ და ასე შემდეგ არის ეს მართველი პარტიისადმი მიმართული პრობლემა ეს არის ოპოზიციისადმი რაღაცა გაგდებული პასი შესაბამისად ეს კონკრეტული საკითხი რომელსაც ჩვენ ლაპარაკობ პანდემიის მხრივ თუ არ ვწდები 22 თებერვალს გამოაცხადა თუ 26 თებერვალს გამოაცხადა დიანა ჯოჯოამ და პაატა იაკობაშვილმა ღიმილით და იმით რომ ქვეყანაში უკვე აღარ არის პირბადეები, აღარ არის სხვა მნიშვნელოვანი საშუალებები, ქვეყნის ეკონომიკა იშლება, იყო ხო ეგრე? ეგ უკვე მომდევნო. მომდევნო ეტაპებზე. არა, იმ დღესვე იყო რაც. აა, იმ დღესვე ამას. აა, ხო და მე ეგრე მახსოვს. აა, საკითხი ეგრე დგას რა. შალვა, შენ როგორ გახსოვს? შენ მახსოვს რომ პირდაპირ ეტერი მქონდა. აი, ტრაგედია, როდესაც ხდება ქვეყნის მასშტაბით. აუტი ამბავს. რაღაც ზანგეზო ვიდეო. 26 თებერვალს COVID პანდემია რო COVID პანდემიის პირველი ინფიცირებული. არა, პირველი ინფიცირებული რო დაფიქსირდა საქართველოში, შენ მიყავდა პირდაპირ ეტერი მეერე. ხო და მახსოვს რომ პაატა იაკობაშვილი და დიანა ჯოჯუა ღიმილით გადმოსცემდნენ ამ ყველაფერს და ამბობდნენ რომ ეკონომიკა იშლება, პირბადეები აღარ არის და ასე შემდეგ. იყო თუ არა ეს? კი, იყო. ანუ მომზადებულები შეხო. ეგ იყო ესე რა. ერთ საათიანი ჩვეულებრივი მომზადებულები შეხდნენ. ხო, მეც ეგრე მახსოვს რა. 26 თებერვალი იყო. ხო და ნუ კაი პანდემია როგორ გადო, ანუ ესე და ადამიანური ტრაგედიები რაც მომხდარა, ყველაფერი კი ბატონო. მარხის და მისი თანამეინახე ტევე პირველი თუ ფორმულას მხრიდან ჩვენ გვინახავს, რომ ეგრევე უნდა გამოყენებულ იქნას, როგორც აი ეხლა აი ამითი ჩვენ ვეცდებით, რომ ჩამოვანგრეოთ ხელისუფლება. ანუ არა ის, რომ დაუშვათ ამ ტრაგედიაზე რეფლექსია, ან რაღაცა გამოძიება ჟურნალისტური ელემენტო. არა, ანუ ეს არის თავინდობამდე ახმო ინსტრუმენტად მათ თვალში, რომ აი ეხლა აი ამით მაინც იქნებ ჩამოვთ ხელსურა და ეს იყო ყველა უახლოეს პერიოდში ესე გახმაურებულ ადამიანურ ტრაგედიაზე ეს იქნებოდა ხორავას საქმე, ეს იქნებოდა ბაჩალიაშვილის არა არჩევნების წინ იყო შაქარაშვილი, ბაჩალიაშვილი და როდესაც ტრაგედიებისადმი გაქვს ესე მომხმარებლური დამოკიდებულება, როცა უბრალოდ ბუჩქებს ჩასაბრებული ხარ და ელოდები რომ რაღაც უბედურება მოხდება რომ მე შენი პოლიტიკური ინტერესის გამოიყენო, აი ესე დიაგნოზები მოგდის ხოლმე. ანუ შენ უკვე გიხარია. ანუ როგორია ჩვენ ქონდა რუსთავი ორზე, ადრინდელ რუსთავი ორზე გაკეთებული 105-ში, ასე ვთქვათ, პატარა არტი რა, ვიდეო არტი, სადაც დავცინოდით მათ მიდრეკილებას კატასტროფიზმისთან. კენ მათ მიდრეკილებას ბევრი სხვერპლისკენ და ასე შემდეგ თავი დროზე იყო სამარკო ნიშანი შევნადის დროინდელი რუსთავი ორზე.
ქართულებისთვის ტრაგედია რომ უნდა მოასწავლოს ის ტონი და ხო და გაამძაფროს და ქართულებისთვის ეს იყო ძალიან მიუღებელი და უცნაური რა თქმა უნდა მაგრამ მეორე უკვე დაიჭირეს მუღამი და ნუ გადავიდნენ ამ ტალღაზე და ეხაც იგივე სჭირს მაგრამ უბრალოდ ეს ყველაფერი უკვე აი ყურე სხვა შემსრულებლები იყვნენ მაშინ როცა ეროსი ცხონებულმა ეს დაამკვიდრა ეს სტილი მე არ მახსოვს ხო ეს იყო 90-იან წლების მეორე ნახევარი თუმცა მახსოვს შემსრულებლები ხო ესენი ეს ადამიანები ეს შემსრულებლები მაშინდელი ჟურნალისტიკის მეტრები იყვნენ მათ შეეძლოთ ეს კარგად გაეკეთებინათ ეთამაშათ და ეს გოგორო აკეთებს ამას ამას არ შეუძლია ამას არც განათლება მაგრამ შალვა იცი რა არის ეგრეთ წოდებული ჟურნალისტიკის მეტრები მე მგონი კონტრასტულად ჩანდნენ საბჭოთა ჟურნალისტიკას რა თქმა უნდა იმიტომ რა თქმა უნდა როდესაც საბჭოთა ტრანზიცია მოხდა ხო და ჩვენ გადავედით საბაზრო ფუნდამენტალიზმის თქვათ როგორ თქვა რასკლაჩი ხო შესაბამისად ყველა ჟურნალისტი გამოჩნდა თავისუფალ აქტორად მაგრამ ხო ილუზია ეს იყო ილუზია ჩემთვისაც რა მაგრამ ნახე მე რას ამბობ შენ თუ წახვედი იქამდე რო ვთქვა ტრაგედიების აი ასეთი სპეკულაცია და ინსტრუმენტალიზაცია არის არხებში მნიშვნელოვანი მე მაქ ერთი ფუნდამენტური კითხვა მე მახსოვს მთავარი არქიდან ისმოდა ასეთი რამ რო მთავარი არქიდან თავარი არქიდან და თუ არ მახსოვს და თუ არ ვწდები, ესე იგი გვარამია რომელიც აჭერილია და მეორე ქალბატონი როგორ აღხსნა ბაჩო რო უყარ ძალიან სააკაშვილი ხო აი გვარი ქალბატონი ბაჩოს მინდა რომ კარგად შევაქცენო მაგრამ ვერ ვაქცენ ვიცი მეც ვიცი და ხახმა ძალიან რო ბაჩო იმხსი ვიზას ამ სახელი არ მახსოვს ხო და იქნა არა მე გიგუცენი ძე კი არა ჟურნალისტი ხო ეგეთი ეგეთი თეადეიშვილი ხო ხო თეადეიშვილი და გვარამია ლაპარაკობდნენ რომ ჩვენ ყველაფრის მიუხედავად ოჯახიც რო აკვიდგეს წინ ჩვენ დავადგენ სიმართლეს და ძალიან მაინც გარდაცვლილ ხო გარდაცვლილ ბავშვზე ახალგაზრდა კაცზე ხო არ ვიცი 20 წლის სპიჩზე შაკარაშვილზე და მაინტერესებს აი ეხა როგორი ვთქვა პათოსითაც აშუქებენ ამ ყველაფერს მაგალითად ის რა ქვია შაკარაშვილის საქმე რომელზეც ესეთი ესეთი ბოლოდინები გააჩინეს ხო ჩვენ არაფრით არ დავნებდებით ხო როცა გამოვიდა განაჩენი როცა დამტკიცდა ყველაფერი ხო სად წავიდა მთავარი არქი იმის მერე ხო ხმა არა ერთი სიუჟეტის არ მიუძღვნა ერთი ნიუსის არ მიუძღვნა ისე როგორც იმ გოგონაზე ბაჩალეშვილზე რომელიც ყველაზე სკანდალური გაშოქება იყო ფორმულას მიერ, როდესაც პირდაპირ შევიდნენ იმაში. მანიაკალურად, წმინდა მანიაკალურად, როდესაც სოკოზე დაპატიჟა აბსოლუტურად დეგენერატმა გვარამიამ და დაუწყო გარდაცვლილი გოგონას ბოდიში. დაპატიჟა მეტო გარდაცვლილი გოგონას სექსუალური ორიენტაციის შესახებ კითხვები. კი ბატონო, მაგრამ მეორე მხრივის რო აშუქებდა ფორმულა იმაში რო შევიდა ლენტებში და ასე შემდეგ, კი ვიცი. ასე შემდეგ. კაი, მოდი ეხა უბაზასანი ხო ანუ ეს არის მოკლედ უბაზასანი და ტევე პირველზეა არა არა ძალიან მოკლედ ძალიან მოკლედ რო შევაჯამოთ რა ესენი არის მედია საშუალებები რომელზეც ჩვენ არ ვიცი 2 თუ 3 წელია საუბრობთ და ვლაპარაკობთ რომლებიც ეწევიან ტრაგედიის ინსტრუმენტალიზაციას და რომლებისთვისაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ტრაგედიას მათ არ აქვს ემპათია ესენი არიან მანიაკები ჩვეულებრივი მანიაკები, აი ესეთი სიცილკის კისკისით ადგენენ ნიუს, აშუქებენ, ოღონდ აი გასხვებაში ძალას რაღაცაში და ოღონდ გასხვება იმაში არის, რომ ადრე არის ეგ. ოღონდ რუსთავი ორის, ძველი რუსთავი ორის ნაშიერები, მაშინ აი თამარ ბაღაშვილი და სხვანი, ესენი გაცილებით უფრო ოსტატურად ატყუებდნენ ხალხს, რომ თვითონაც ემპათიას განიცდნენ. ეს ბოშები, რომლებიც დაარჩენ, ხა ბევრი წავიდა, იმიტომ რომ ფული არ აქვს და დაიშლება გარხი ხვის მადლით. ღმერთო შენ სახელი ჭირიმა. ტრად გადაიქცევა, მაგრამ სანამ ტრად გადაიქცევა, აი ესეთი ბავშვები, რომლებსაც არ აქვთ გამოცდილება, რომლებსაც საერთოდ ტაზი არ არიან და ბოროტების სავანეში დაიბადნენ და გაიზარდნენ, ანუ ჩემი აზრით მაგათ ამ ბოროტების იქ ცხოვრება საერთოდ არ გონიათ. 20-21 წლის ბავშვები არიან. მივიდნენ იქ თინეიჯერებად და იმათ ბოროტების სავანეში იცხოვრეს და როგორც პიროვნებები ჩამოყალიბდნენ თავარ არხზე. რაც არის კატასტროფა.
რომ მან დაღიზარდე და მან დაღიზარდე კი ბატონო შედეგი ესე იგი შედეგი ესე ირონება კი ბატონო ჩვენ თავი შეგახსენა სააკაშვილმა რომელსაც ალბათ უკვე გადაწყვიტა რომ ყდება უკვე მაგრამ გახსენულმა ა ხერხეულზე ბაზრობს სააკაშვილს სამწუხაროდ ყოველთვის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ბოლო პერიოდში მიწევს კომენტირება მიხეილ სააკაშვილის და პოლიტიკური მნიშვნელობა ყოველთვის მიღმა გვჩება ხოლმე იმიტომ რომ ვითარება ზოგადად ისეთ მძიმე რომ აქცენტი გვიწევს იმ გარემოებაზე რაც არის რეალურად თქვა დღეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით რომ მიხეილ სააკაშვილი საჯერი არ ეკნებოდა რუსეთისთვის ქვეყანა რო გადაებარებინა ეს არის გასა დღეს იმიტომ არის ადამიანი თქმე რომ რუსეთს არ გადააბარა სახელმწიფო ხო ქართული სუვერენი ეტი საქართველოს დამოუკიდებლობა არ დაუთმო რუსეთს. ვა, ეს ისე არა, ისე მე რაც მახსოვს რა, სააკაშვილი იყო რომელიც 2012 წელს საუბრობდა რომ რუსი ტურისტი რომ მოდის აქ ინვესტიცია შემოაქვს, სააკაშვილის პერიოდში 2012 წლამდე მოხდა ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული კი კაც ფუსუნი არ უდის იყო სტრატეგიული ობიექტების გადაცემა რუსეთზე იყო ვანო მერაბიშვილის პარლამენტში გამოსვლა ფუსუნი არ უდის ფუსუნი არ უდის და ასე შემდეგ და ეს არა ეხა ეს არა არა ეკა ხერხეულიძე არის ხალი გია ბარამიძე. ა ეკა ხერხეულიძეს აქვს ძალიან რთული და ხალი გია ბარამიძე. რთულად ახსაწერი ცხოვრება გავლილის. ზვიადისტობიდან მიშისტობამდე რა. ნუ არ არის დიდი და ეგ მარტივია სხვათა შორის. ხო, მაგრამ ნუ მარა უი ხო, ნუ იარა რა ამ ხალმა ამ ცხოვრებით და უბრალოდ ჩემი აზრით ვერ ხდება ანუ სააკაშვილის ფიგურა მისთვის ადეკვატურად რაციონალურად დასაქმელი არ არის. ეხლა რაც შეეხება უამრავი არგუმენტი არის. და მე სხვათა შორის მარტივიაში ვიგულისხმე ის რომ თუ შენთვის არსებობს კულტი იგივენაირად შეიძლება ჩაანაცვლოს. ხო, მაგრამ აი წამოხსნა და ამიტომ ეს ვაფშე არ გიგულისხმე რაც ეხლა ხო, მაგას არა, არა, იმას ვამბობ რომ კულტი როდესაც არსებობს ის შეიძლება ჩაანაცვლოს სხვა. კი ბატონო, ეხლა თავი რა არის აქ რო ჩალიჩობენ ეხლა იმას ეშინია კურდღელი არის, იმას არაფერი პრობლემა არ აქვს. ყველა მაჩვენებელი წესრიგშია. ვინც უყურეთ? ამერიკელი ექსპერტები გაიხსნენ. ხო, რომლებსაც დასკვნა არ დაუწერიათ, ვინც უყურეთ, მეგობრებო, ჩვენ დიდ გადაცემას იქ ამ ჰოსპიტალის ამ სამავთოფოს დირექტორი, ხალბატონი ნადირაძე ყავდა ეთერში, რომელსაც თქვა მოყვა თითქმის ყველაფერი არა, მაგრამ რაც საჭირო იყო მოყვა, ანუ პრობლემა მის სასწაულო მაჩვენებლებს არა აქვს. ეხლა ეს იტყუება მელკი აფერისტია, რომ როგორმე გაიქცეს აქედან. და ამ ყველაფერს ხას უსვავს, დედას უკლავს, ყველა მის გმირობას წერტილს, უკენ წერტილს უსვავს ის ფორმა, როგორც შემოვიდა საქართველოში. როგორ შემოიპარა არაჟანთან ერთად, როგორ დაიჭირეს სამარცხინოდ რაღაც გაციებულ ხინკალთან ერთად და რაღაც არყის ცარიელ ნახევარცარიელ ბოთთან ერთად. აი ეს ყველაფერი თითქოს აი მის პორტრეტს, აი მის ჰეროიკულ პორტრეტს ვარ დაუთმო რუსეთს საქართველოს. აი წერტილს უსწრებს ავსია რომ მის ჰეროიკულ პორტრეტს. ეგრეთოდებულ ჰეროიკულ. ველაზე მეტად დაარტყა იმან რომ მისი შვილი გამოიყვანა ასპარეზზე. და მის შვილს ალაპარაკა ყველაფერი, რაც ახლა შენ თქვი რომ мама ჩემს აღარ უნდა ქართულ პოლიტიკაში ყოფნა და უნდა აქედან გაცლა, იმიტომ რომ мамаჩემი დაამარცხდა, мамаჩემი არის ცუდად და всё. აქედან გამოვიდნენ, რა თქმა უნდა, გიენები, მათ შორის გუბაზი რომ мамаჩენს არ უნდა გასვლა და მაგრამ მე უკვე ხოჩა, მე უკვე ანუ ცალსახად ახლა мамаმის ცუდად არის, მაგრამ ესე იგი ყველა ესე იგი ჰეროიკულ ხას, ხო? შალვა რა აბითურებს, რომ მიშას მართლა შეეძლო გარკვეული ტიპის აქტის ჩადენა. აქტის ჩადენა და შეეძლო რომ რაღაცა პრობლემები გამო რაღაცა შეხლა შემოხლა ყოფილიყო. ის ჩამოს კაცურად რომ ჩამოსულიყო. თუნდაც არაკაცურად როგორ ჩამოვიდა. და ეს რის გამო და რაღაც ვითხასავით აღარ გამოვიდა რა. არ დაევასა თვითონ გმირს რომ ელოდები, იქ ბოლოს რო უყურებ, ის ვითხასავით რო დგის და აი მოტაცებას ეს არის. მე არ ვიცი რომ მან მომიდაცა, ხო გახსოვს ეგა? კი, მახსოვს. ის რო გეჭავს. ტელეფონი ვერ წამართვეს? ხო, მაგრამ ის რო გამოსულიყო აქციაზე. ხო, ნუ მაინც თავარი ეს. ხო, იქნებოდა ახლა. არა, მე კი, მაგრამ ეს არ გაბაზდებოდა. რატო ვერ გამოვიდა აქციაზე? ნუ, იმიტომ რომ შეჭამა დალია და ჩაღორდა. განორდა. ხდებით, ესე იგი თქვენი საყვარელი ადამიანის
ჰეროიკული აქტი, რის გამო ჩაიფარა. ჭამას მის გამო. ოქტომბრის მიშას განცხადება. მიდიება. თუ ჩემი სიცოცხლით ვერ უშველი ჩემ ქვეყანას, იქნებ ჩემი სიკვდილი მაინც აღმოჩნდეს გზის მანათობელი და გაანათებინო ნამკანს გზა. კაი ბაჭო. ახლა ერთქვა? არა, სწორია. ჩემო გატრესე ხა. არა, არა, სხვათაშორის ვეთახმები გაბუნიას და გაბუნიას კაცო, გიორგი გაბუნიასაც ვეთახმები. მე არ ვეთახმები. ისა უნდა გამოვიდეს და თქვას რომ გამანათებინე თო. არ გვინდა გაბუნიას არ ეთახმები? არ ვეთახმები. უნდა გაბუნიას წი? მე ხო ჭამა თუ დაიწყო, აუ ეგ ძა მაგარი იყო. არა არ გინდა სიზი ამბობთ თქოს რიცხვი. ქეფშენად რომ მიუწერა და იმან რომ დააშეარა მაგწოს ეგ და ის დაეთახმა ხო? მე არ ვეთახმა. არა ის დაეთახმა ის კი იმან გააზი არა გვარამია არა. იქვე იყო გვარამია. მიშამ გა არა. მიშამ გააზი და იმას ჰქონდა მონოლოგი და მერე გააზი არა მიშამ თავის Facebook გვერდზე და თქვა რომ ოქბრო ოქბრო ფედერალ ოქბრო აბა სად არის სიკვდილი სად არის? სა, ვის მიშა ხო? მე ხო მომკლეს ბაბუა. ხო, შალო ხაჭაპურიდან ხო თქვა რომ პრაქტიკულად დაიხსნა ხო? რაღაც ეს უნია. კაი, აბა რა გვაქვს კიდე? მე არ ვიცი ხა თავი პირველზე რა შობა გუბაზი, მაგრამ თუ ეს ვიდეო მას ყვენა ნახი ქონდა დღეს საოცრებს ისე ვაში ისე გუბაზ თავი დავონებოდა. ერთი წამი რა. ეს ხერხეულიძის ეს. ძმებოს. ერთი წამინა, რითიც დავიწყეთ ვიდეო? ამ გნიდა შალვანათელაშვილს. სწორია, შალვანათელაშვილი ცუდი კაცია. ამას ეს თუ სადმე შემოხდა, აი თავში რომ წავადებ იმ პატრონს. დაცვა ყავს ბიჭო, დაცვა. და აი შენს დაცვით უნდა მიხვიდე. დაცვით რა, ჩვენ ხო დაცვით არ ვიმ. მაშინ ხელუკო. ბიჭებით რა. მაშინ ხელუკოღმა რომ წავადე. არ გვინდა სამოქალაქო? არა, ეს რა თქმა უნდა მე ძალად ვიცინა. ვალერი გელბახიანი. ფათაშორის პარასკევიდან ვარ გაბრაზებული ამ გმირდა. ვალერი გელბახიანი. უშე. ნაწილი გამოგზავნილია ნაწილს ველოდებით. ვინ რა თქვა ჯერჯერობით ამის თავაზე თავს ვიტავებ და გავაცხადოთ. ერთო რომ ძალიანობაში იქნება. ექსპერტი დასკვნა წარმოდგენილი და გამოგზავნილი. ნაწილი თუ ისაც საინტერესოა მე დოკუმენტი რა გასაჯაროდება, როცა სასამართლოში ამბობს, რომ ფიზიკურად არ შემიძლია ისე. გაზი გეცნება. არ არის რა თქმა უნდა, მისთვის დამამშვიდებელი, მაგრამ ვიდრე ცოცხალია, ვიდრე პირისულია და ის ყოველთვის იქნება ის საკაშვილი. აი ადვოკატი. აბსურდ საზოგადოება. აი კაცი. ხოდა, მე ველოდებოდი რომ იყოს სალი ტესტი. სალი ტესტიკული არ მუშაობს სადღაც. ხოდა მეცე გამოდი ხოდა რომ ტარია და თქვენ ჩვენი ხელიდან უკვე ტარია თქვი. შენ რა გაგახსენდა? მის გამახსენდა რას თქვენ, მაგრამ მე ეს გოგიაწულა შენ რა ამბობდა? სად არის გოგიაწულა? მან ჩამოწერა, ამან გააჭერა. ამან გააჭერა. ეხზე ვეღარ დგება გოგიაწულა ისე. გოგიაწულა, მინა როგორც კაცი, როგორც ცალი, როგორ თქვა? კორექტული ფორმა როგორ არის? ცალი, საკვერცხული. არა, საკვერცხე უჯრედი არ მუშაობს, არც ერთიო და აღარც ერექციის ფორმა აღარ არსებობს მასიო და გაწერა როგორ იძავადებდა ონი მოიცეს ვაფშე ვეღარ იძავადები კაცი გააჭერა ბოლომდე ის კაცი ყირო და დროშა ვერ დაკიდენო ეხა მე მქონდა ძელობების ხა ჩვენ თამარა რო ამოეწურება მიშაზეც რო ეგრე თქვას არა გოგიწულაიას სასქეს ორი ისე რა кайა ეთერში რო თქვა ძალიან მარტივად არა ეი უკაც მენა кай არა ბიჭო როგორც არის რა არის ცირო მიშას ავადმყოფობა არ გამოუვათ რა აი პროსტა აი შემიძლია წინასწარ უთხრათ რომ არ არის მიშა ავად რა მიშა თავს ავად არ და არ ხიბი შენი აზრით არ ეხრწნება ხო ხა ზურგზე ბებერები ეხრწნება რა ჩემი ბეხები არის სუნი არასდის ვიშა. ვიშა სუნი ყოველსადიო და ცოდვის სუნი. არა, გახსნილი სუნი. რა ვიცი მაგის დედაცვალი, მაგრამ არ მოკვდება. ხალხო, სააკაშვილი ეგრე არ მოკვდება რა. ეგრე არ არის. გიჟი ახ სააკაშვილი ხა თავი მოიკლას. ეხა პროსტო რაღაცას მაიმუნი, როგორც ხდალი და ჩმო ადამიანი, ეხა რაღაცას მოძრაობებს აკეთებს რა. წუწუნებს. ა? წუწუნებს, მშმუშმუნებს. არ შეიძლება რა. არა, თან ბიჭო, როგორი თემაა იცი რომ რა უკეთ ხა მაგათ ვიღაცა ჩამოიყვანეს ორთოპედი ის ტიპი არის ორთოპედი ხო იცი ამერიკელი არის ორთოპედი იმ ორთოპედმა რა უნდა დაწეროს წავიდა წავიდა ხო და იქნება თუ არა დასმო მაგასო მერე გეტყვი თუ არ არის არ დასმა შენ ბიჭო რა მექონდეთ ერთი წინადადება ამერიკელები დაწერილი წაგჭამდნენ ტვინს რა თქმა უნდა ეხა გაუშვათ შემდეგ ვიდეოში რამე მიშასთან უგეშებლად ჩავაძახო არ გამოდის
ხო გიორგი ვაშაძე გაუშვათ ფორმულაზე გიორგი ჩავაძე შემოდება და დედის ჩვენ საგარეო ასპარეზზე მინდა გითხრათ ღიად რა არის ჩვენი ამოცანა არის ქართულ ოცნებას ღიად ეწოდოს პრორუსული ძალა ამის შემდგომ ის მთელი ასე ვთქვათ ილუზია თუ ვინმეს დარჩა დასავლელ პარტნიორებში რომ მათთან საუბარი შესაძლებელია დამთავრდება ვაჭაჭო და კარიკაცია ბიჭო ეს ანუ თუ აქამდე ელაპარაკე ჩვენ რო ეძახოთო დრასას აკეთებენ 24 საათი ხო ეს არის კლოუნი მოსვლის დღიდან ეგრო უფრო მეტად ვეძახო და აღარ დაელაპარაკე მე მგონი ეგ არის შმლოუნი ხო კლოუნიც აღარ არის კლოუნი არის ნათელაშვილი არა ნათელაშვილთან მე ჩემსაკვები მაგ ეს არის ნათელაშვილი ეს არის შმლოუნი იო ეს არის სამარცხვინო კლოუნი რომელიც თავის თავს უწერს კომენტარს რომ ბატონო გიორგი იქნება არკეთილში მოუბრუნდა რა მინდა რა ვინ არ უწერს რა ცოტა მე დაუწედა შენ აკვეთეთ მე დაუწედა ბატონო გიორგი რა კარგად ჯელოთ ბატონო გიორგი მიყარხარ ანუ ეს ადამიანი არის აი ბაჩომ რომ დაუწერს თავის თავს ბაჩო იქნება არკეთილში მოუბრუნდეთ და მივიდეს ბაჩო ბიჭო არანაკლებ კალიბრის ფსკერი არა ხა გავაძი არანაკლებ საინტერესო თუ შეიძლება ეს გაუშვა ა დიდი ეს გაუშვა დიდი ვაშაძე არა არა ლექსი მიწერე პრეზიდენტს ქალბატონი ისა გეუბახ არა გეუბახი შეხედე შეხედე ეგ აკითხულო ახალია კაცო გამაგრდი ჩვენო ძლიერო გზას გაგვინათ ვითარ ლამპარი ერთადერთი ხარ ამ ქვეყანაზე დავაცინათლე პუტინი კი დაფბალი ნაღდია ბიჭო ბიჭო ფეიკი თუ არ არის ნაღდია რა აუ ეს თუ ნაღდია ფეიკი თუ არის ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ უბრალოდ აა გაიჭიტა რა ლექსი ვიტერ პრეზიდენტი ვაიმე დე მაგრამ იქიდან საზოგადოებრივი რატო და ხონის ოფიციალური ზრო გამოდო თუ ფეიკია დიდ ბოდიში თქვენ უგავთ ფეიკი არ არის ხონის ოფიციალური იქიდან არის რო ხატია კანოიძე გამოგვიტანა ქრესტომათიული ტექსტი მიშა სააკაშვილის ლექსი და წაუკითხა საზოგადოებას ეგ დეკანოიძე იყო ხატია დეკანოიძე ეგ დეკანოიძე იყო მარა და როგორი იყო ის ლექსი არა ნატო ჩხეიძე მიცი რა გააკეთა ნუ შეჭერდებით არის მთავარი დღეს ჩვენ ყველაფერს ვიცხებთ თავიდან და ლექსი თავი ხო ბაჭო ეგ სუსტია ნატო ჩხეიძე მიცი ეს ბევრი ძლიერია არა ნატო ჩხეიძე მიცი რა თქვა ეს ძლიერია მეო მესიზმრაო მას ჰქონდა ნატო ჩხეიძეს ჰქონდა ფსიქოდელიური სოკოები მიღებული ბაჭა ვერ გავიგე ის რომ მოყვა ხო მელიასის იყო წმინდა გრალიო ну დაგვაკეციანებთო და მე ვითხოვ რომ ოფიციალური ხონი გამოგვეხმაუროს თუ ეს ყველაფერი არის ნამდვილი შავა შენ რაც გაუშვი და გავკოჭოთ რა ვიცი ვინც გასაკოჭია ხა არა არ გავკოჭოთ კოლორიტები გჭირდება რა არა წავიყვანოთ კაცო ხა პარლამენტში რა გვინდა ბატონი გია გაუშვი არა ერთი წამი რა გეხვეწე მაშინ გია გავკოჭო გეხვეწევ სანამ გია გრიდა ხუხაშვილი სანამ გიცონა გავკოჭო შალვა ამ აქ ლექსზე არ შემიძლია ბიჭო რა წუდია რომ ვერ ვიგინე ეს არ მოვაყოლოთ რა და ეს გაუშვი და მე რე გადადი ბატონ გნიდა ხუხაშულზე მანამდე ერთი ეს ჩარტე მარა კაია გნინდაზე გნიდა ხუხაშულზე რა ბატონი გნიდა ხუხაშვილი სადა გნიდა ხუხაშულამდე გავს ჩარჩი ჩაგიგდა ეს ხლავე პოეტური ნაკვესი ა იპოვე მიპოვე ტელეფონში არ შლი მაგას შენახული ოჯახ ოჯახ დავიდა დავიდა. ეთერი ეთერი მაჩვენებს. სადა მაქვს ეთერი გაშვებული? რამდენი რამე მაქვს გაშვებული? აა. ესე. ე გავაჩერებს, ვсё. ეხლავე. რამდენი ღანიო? ერთი სიტყვაები მინდა წაგიკითხოთ, რომელიც გამომიგზავნეს დღეს მიშას ეკუთნის. აუ რა მაგარი ლექსია, ბუდგლავს. აუ რა მაგარია. დაგონდებით არის მთავარი. დღეს ჩვენ ყველაფერს ვიცხებთ თავიდან. ბიჭო, ესე დებილური ლექსი. სხვათა შორის აი ბოჭა. არა, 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 მეც ვარ მოყარული მე მაგარი მოყარული ვარ ვაფშე პოეზიისა. აა, შე პოეტი ხარ? ჰაიკუ, ჰაიკუ, ყველაფერი მე ვარ. ტანკა, ესეთი დებილობა მე იშვიათა თუ გა. ტანკა გევასება? ბიჭო, ეს ტანკა კი არა, გაუშვი, თუ შეიძლება გნიდა ხუხაშვილი რა. ხო, მე მე გნიდა ხუხაშვილი. უცო გადავ. ფაქტობრივად მოსკოვი გახდა.
Да, коммуникабелური ბავშვია, უნდა ბავშვებს ხაბავშების გაჩნობა, მეგობრობა. აი, გუშინ წავიყვანე ერთ-ერთ ცენტრში, ბევრი ბავშვები იყო. ერთი არ იყო, ვისაც ხმას გასცემდა და დაელაპარაკებოდა. აი, აბსოლუტურად სულ რუსები. სულ ყველა ერთი ქართველი ბავშვი ვერ ნახე, დაიბნა ბავშვი და გამოვიდა რა. წამოიყვანე სახლში. და ამას ჩვენი ხელისუფლება ეძახის, რომ ესე იყო ყოველთვის, ანუ აი, გრიდა არ არის, გრიდა ბებერი არის. ბაჩო, რა სიტყვე. ჯაგაკაცია რა. არა. არა, просто აი წარმო. ხო, შეიძლება ჯაგაკაცი და იმიტომ რომ ჩერესულიშვილი რატო ლაპარაკობს? არა, მე დაიბაზრე რა, არა. ოს, ორი ხაზია, მაგრამ მე ის გამიკურდა ბიძინა ივანიშვილის ნაჩუკარის სახლიდან რატო არ აერთვებოდა ამ. აჩერდო ეხლა? არა, აქ პალიტრას სტუდიაში. ო, გივიდა ეს. განიავებაც ხო უნდა ეხა ამას. ურა გნიდა კაცი ხა. შეგნიდა. განიავდა ეს ბებერი. არა, არა, განიავდა ეს ბებერი მარაზმატიკი. ვერ მოახერხე. აი, იდა კაცო, ვერსაც შეტენვა და ხროლებს ისვრი ახლა. აი, შე პატრონს უბედურს. აუ, გეფეთები, სანამ განაცხადოს მე დავამთავრებთ შალვანა თალაშვილი გავანძღოთ. არა, შალვანა თალაშვილი შე. არა, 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 ეხო რამე გავანძღოთ. ხვალ ზეგ ვერთვადა იბეებიდან და დაგოდეს არა, ბებერ მარაზმატიკი და ხროლებს ისვრი რაღაცები. იგივე გამოდის ამაზეს დამღობ იმაზე ნადირალაზე. მაგასთან სალაპარაკო არაფერი აღარ აგაკ. შენ მაგასთან ლიჩნად სალაპარაკო არაფერი. ბიჭო, ლიჩნად ის მაკროს ადას ნახავ დავაფარე. ბიჭო, მორჩა. პოეტი ხო იყავით. შალოს რამე ლექსად მიუძღვენი რა. მერე, მერე. ხვალ შალვა დამელოდე. შალვა ხვალ დამელოდე. ლექსად წაგიკითხავ. კარგად ზანდებოდეთ მეგობრებო, მოვა შეხოთ რამდე. შალვას, ნუ თუ არ უნდა ელოდე შალვა, იმიტომ რომ ყურადღებით ისედაც არის. არ გეხლარგი. კარგად ზანდებოდეთ, ნახვა. კარგად.